ბატონო დავით. მგონი შენც გვეშოლა და მეც მეშოლა. შენ კამპოტი დალიე ხოლმე. მე ღვინოს დავლევ, კაი? მეც ხო უნდა გავსინჯო როგორ? მეც ხო უნდა გავსინჯო. ღვინო? ნე. ნუ გასინჯე. ე რა კაია? მიდი რა შეგინდ ხახვიდეს ბატონო დავით და გამოიტანე რა. თორე არაფერი არ გამოვა. ეს სასირეთის ღვინოა. კასპის რაიონში არის ეგეთი პატარა სოფელი. ეს. ეხლა ზოგი იტყვის რომ არიქაო რატო ლავაში? წავიღო? ხო, მაიცა კაცო რა უნდა წაიღო თათი აქ. თანაც გამოიტანე რომ ხახვი მივაჭრო. რას წარმოვიდგინდი რომ ამ შუა თოვლში აი ესეთ ნორჩ კარხუნა მაგარი რაღაცაა, ნიკა? ეგ მაგარი დანა გაქვს. ა? ეგ მაგარი დანა გაქვს. ესა? კი. სვანეთის მთებშია გამოჭედილი. ახლა მე შენ თბილისში რო იყოს ეგ ა? თბილისში რო იყოს და ეგეთი იყოს ზუსტად. თბილისში რო იყოს? ხო. იყოს რა. იყოს. მაგრამ სულ სხვა მუღამი აქვს. წნილი არ უნდა?